მეორე ქვეითი ბრიგადის 23-ე ბატალიონის ნაკრები ოცეული ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ევროკავშირის ეგიდით მიმდინარე მისიაში მონაწილეობის მისაღებად გაემგზავრა. გაცილების ცერემონია ალექსეევკის შერეულ საავიაციო ესკადრილიაში გაიმართა. სამხედროების თავდაცვის მინისტრმა მიმართა. ქართული კონტინგენტი ფრანგული სარდლობის დაქვემდებარებაში დედაქალაქ ბანგიში ბაზა უგატექსზე განთავსდება. ქართველი მშვიდობის ყოფილების მთავარი ამოცანა ბაზის უსაფრთხოების უზრუნველყოფა, მოტორიზებული პატრული, კონვეირება და გაცილება იქნება. ამ მისიას აქვს დიდი მნიშვნელობა იმ თვალსაზრისით, რომ ევროკავშირის ეგიდით ხორციელდება და არის პრაქტიკულად გამტკიცება იმ პროცესისა, რასაც ჰქვია საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში, გამტკიცება იმ ხარდაჭერისა, რასაც ჩვენ გძნობთ ჩვენი პარტნიორებისგან, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვისა და სუვერენიტეტის გამტკიცების თვალსაზრისით.